Ელისა და ანა გილოცავთ ბავშვებო შობა ახალ წელს. ყველამ გილოცავთ. აკო და პრინცესებიც გილოცავენ შობა ახალ წელს. დასვით ლაიქები და გამოიწერეთ ჩვენი არხი. ესენი სტიკერებია და საკრავი. შო მე გავხსენ. ელზა, ანა. ეს ბიჭები. არ მახსოვს რა ქვია. მაგრამ აი ეს. ძალიან გვანან ბავშვები. მე ვნახე ეჯა. მე ვქნები ესა. ძალიან დიდი სასახლე გვაქვს. მოდი მოიტანე კუთი ამა რა ხოლმე. ლაიქი. ლაიქი დასვითო ბავშვებო, ელზამ. თანიცით რა? დიახ. ეს აქ ზიანა დარჩაეთია. ზამ ზამ, გამიმინა გიორი. აბა რამდენი დეტალისგან შედგება? 455 დეტალისგან შედგება. მე ნახე კალები ორი. საკმაოდ რთული სამუშაო. მოდი აქ ნახოთ რა ლაბორატორია. ნახეთ. ანუ ეს როგორ უნდა გააკეთო ადამიანს? ეს უკვე თვითონ სასახლეს რომ აშენებს. და შენო? დავა? ვაუ! აკეთე შენა. და. ესე იგი ვხსნით დიდ დეტალებს, რომ სასახლის, ანუ საძირკველი გავაკეთოთ. რა ვარ? ნახე ბავშვო ეს. ყინულებია, ხო ესე? ყინულები. ნი. აკ აკ ფანჯები. ა, გაწელი. ა, არედებია. ანა. არედებია. ანა, გაწელი. რა იყო, ვენინო? სულ მოჩვენე გარი. შორო დეტალები? ჯერ მოდი აქ როგორ ხატია, აი ესე დავიწყებ, იქნებ ძალიან არ გაგვირთოდეს, იმიტომ რომ. ანუ ჯერ ეთყობა, რომ ძალიან დიდი იქნება. მამ, შეგედეთ. და ძალიან მაინტერესებს როგორ. აბა რა არის კიდე? ეს ყინულებია. ეზე? მოდი თოჯინები ლამაზად მოვალაგოთ. ელისა და ანა გილოცავთ ბავშვებო შობა ახალ წელს. ყველამ გილოცავთ. აკო და პრინცესებიც გილოცავენ შობა ახალ წელს. დასვით ლაიქები და გამოიწერეთ ჩვენი არხი. ერთი აქ.
Все, შემდეგ ვერ გადავაჭრეთ. Экси цели ასეთი ხული. Экси цели ასეთი. Ага. შენც მაგ პატარა ლეგოზე აშენე რამეები ნახე. აი ეს ყინულები გაუკეთე ნახე როგორ ლამაზი იქნება. არ შვება არც ერთნაირი? თქვენაკ ო ო როგორ მაგრება ეს? აა ესე თვა ეს რაღაცნაირად შეიძლება აბა კიდე რას გაუკეთებ ნინო ნახე აბა შენ მე ამგეც ვაკეთებ აკა აჰა ნახე ეს ინც შეგიძლია რომ გაუკეთო აი ეს რგოლები ეს Thank you.
არის სასწაულე გამოსულა, ბავშვებო. აქედან შედიხარ? მე ანა დაგაცა დავაეხარე. ანას დაეხმარე? კი, როგორ არ დაეხმარე? შენ რამდენ რამეზე ეხმარებოდი? და აქედანაც არის შესასვლელი. ყველა ფერი ის არის. ან მოდი ახლა დავაჭერ ამაში. ხო, მოდი. თუ მასენ სამსახურში წავიდნენ? ელზა, მოდი ბიჭებს რაღაც მოუმზადოთ. კაი, წამა. წამოდი. აი, აჯერ ამას ავიღებ. აი, რაცაც ავიღებ. ნა, ღვინო დაუსხა? ხა, არა. აი, ნობა. ჩხრ, ჩხრ. ეჩი ხოთებს ლობია მოიტანე. და კულუჩა. ხო, კიდე ხახვი იქნება, კარგი. შა. კაკუკაკუ, შემოდით. გამარჯობა. გამარჯობა, ბავშვობა. აბა რა, რაღაც საჭმელად ვინაც მოიტანეთ? და კარგია. დიდი მაგიკა ფანჯარა, აი ეს. ორა გემრიელია. მე ახლა ვიტყვი. ჩადღეგრძელოს. დაგლოცოთ ღმერთმა რომ გაგვა. შობა ახალ წელს გილოცავთ. ორა კარგი იყო. ავედი ახლა მე. სად წახვედი? ვერ გავიგე? კიდე სად უნდა წახვიდე? ორა, დასაჯინებლად წავალ ღამებობეთი დღეს რატომღაც. აი, საშინლად მეძებდა. ისე მეც დავიძინებდი კარგად. წამო მაშინ დავიძინე. მე აგვიძინე. გას. კარგი. საჩელე პარომ დავაწ. აკი ჩეჭები, მაგრამ ასე. ახლა ჩვენ უნდა დაგაშვიდობოთ კარგად ბავშვებო, თქვენ ეყავთ ახსე აკო და პრინცესები. Ставьте лайки и подписывайтесь на наш канал. Пока-пока.